სამხრეთ ოსეთი რუსეთის განუყოფელი ნაწილია. სამხრეთ ოსეთი საბჭოთა რუსეთის შემადგენლობაში შედის პირდაპირ საერთო საფუძველზე. მიუღებლად მიგვაჩნია საბჭოთა რუსეთში შესვლა საქართველოს ან სხვა რესპუბლიკის მეშვეობით, თუნდაც ის საბჭოთა რესპუბლიკა იყოს. ლენინმა გადახედა მემორანდუმს, მოусმინა ქოზაევს ხელი, მაგრამ ჩამოართვა და უთხრა: დაბრუნდით უკან ამაყონთიელო, ალბათ სამ თქვენს სამშობლოში ჩახვალთ. მენშევიკები უკვე შავი ზღვის ნაპირებთან იქნებიან გარეკილნი. სამხრეთ ოსეთის მებრძოლ ორგანიზაციას გადაეცით ჩემი მხურვალე სალამი. თუმცა ოსი აჯანყებულების დახმარებას რუსეთი არ აპირებდა. ლენინმა ისინი უბრალოდ მოატყუა. საქართველოს ხელისუფლების ბრძანებით ამბოხი ქართული გვარდიის მიერ დიდი სისასტიკით იქნა ჩახშობილი. როკის დასახლება და მიმდებარე სოფლები მთლიანად გადაწვეს. ათასობით ოსი ეროვნების ადამიანმა სიკვდილს მხოლოდ ჩრდილოეთ ოსეთში გაქცევით დააღწია თავი. ბევრი უდანაშაულო ადამიანის სასტიკად დაისაჯა. რუსეთმა კი ოფიციალურად ყოველგვარი კავშირი უარყო აჯანყებასთან. საქართველოში რუსეთის სრულუფლებიანი წარმომადგენელი სერგეი კიროვი ევგენი გეგეჭკორს ატყობინებდა. რუსეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალურმა კომიტეტმა არ იცის არავით არის სამხრეთ ოსეთის საოკრუგო კომიტეტი და აქედან გასაგებია, რომ რუსეთის ცენტრალურ კომიტეტს კავკასიაში არავითარი კავშირი არ ჰქონია სამხრეთ ოსეთის აჯანყებასთან. დარწმუნებული იყავით ჩემს სრულ პატივისცემაში. თანამედროვე ოსი პოლიტიკოსები მიიჩნევენ, რომ ეს იყო ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა. და არა მხოლოდ 20 წლის, არამედ 18-20 წლებში. თვითონ ოსი ბოლშევიკები ამ აჯანყებების მესვეურები მაშინ მიიჩნევდნენ, რომ ეს იყო სამოქალაქო ომი. ეს იყო კლასობრივი ბრძოლა. დაპირისპირება მენშევიკურ ხელისუფლებასთან საქართველოში. ასე დასრულდა 1920 წლის ბოლშევიკური აჯანყება როკის რაიონში. მაგრამ არც საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ეწერა დიდი ხნის სიცოცხლე. საქართველოს დამოუკიდებლობის ცნობიდან ზუსტად 9 თვეში საბჭოთა რუსეთმა ხელშეკრულება დაარღვია და საქართველოში შემოიჭრა. პირველი რესპუბლიკის ხელისუფლება დაემხო. საქართველოს რესპუბლიკის დამხობას მოსკოვიდან სტალინი და ბაქოდან სერგო ორჯონიკიძე ხელმძღვანელობდნენ. რეალობა კვლავ შეიცვალა. საქართველოს გასაბჭოების შემდეგ სამხრეთ ოსეთის ავტონომიის შექმნის საკითხი დაისვა, თუმცა რასაც რებში უნდა შექმნილიყო ავტონომია, რთული სათქმელი იყო. ოსური კომპაქტური დასახლებები საქართველოში მე-17 საუკუნის მეორე ნახევარში გაჩნდა. ოსები თავიდან სამხრეთ კავკასიის მთიანეთში ცხოვრობდნენ. 1770 წლის აღწერის თანახმად, დღევანდელი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე 2860 კომული ოსი ცხოვრობდა. 2000 ქსნის ხეობაში, ხოლო 860 სამაჩაბლოში. ყაბარდოელი მთავრების მოწოლის შედეგად ოსი მოსახლეობის ნაწილი გადმოსახლდა სამხრეთ კავკასიაში, ანუ ჯავაში. ნიკო ჯავახიშვილი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი. ივანე ჯავახიშვილის სახელობის ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტის მთავარი მეცნიერ-თანამშრომელი. ჯავაში გაჩნდა მათი კომპაქტური დასახლება ჯავის ტერიტორიაზე. თანათან ისინი წამოვიდნენ მერე სამხრეთისაკენ და დაიკავეს ქართლის ცალკეული სოფლები. ასე გაჩნდა მათი დასახლებები უფრო სამხრეთიდან, მაგალითად ბაკურიანში თუნდაც ორჯომის ტერიტორიაზე. აღმოსავლეთ საქართველოს რამდენიმე სოფელში, მათ შორის კახეთშიც. ლაგოდეხშიც კი იყო მათი სოფლები. ტერმინი ოსეთი საქართველოს ტერიტორიაზე პირველად მე-19 საუკუნეში გაჩნდა. 1853 წელს თბილისის გუბერნიაში ოსეთის ოკრუგი შეიქმნა. ის ჯავის, ლიახვისა და ნარის, იგივე დვალეთის უბნებად დანაწილდა. ცოტა ხანში ოსეთის ოკრუგი გაუქმდა, ხოლო საქართველოს ისტორიული პროვინცია დვალეთი თერგის ოლქის დაქვემდებარებაში გადავიდა. ასე დაკარგა საქართველომ თავისი უძველესი კუთხე დვალეთი. ეს რა თქმა უნდა გადმოდიოდა ხიზნებად. ანზორ თოთაძე, დემოგრაფი, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი. ვალდებულებას ღებულობდნენ ფეოდალის წინაშე რომ გარკვეული იმუშავდნენ მათ მიწაზე და ჩვეულებრივად გაიღებდნენ იმ საზღაურს რა მიწის საფასურს, რაც მუშაობისა და სხვადასხვა გადასახადების სახით. ეს გამოსახდებოდა ასე, მაგრამ შემდეგში უკვე როდესაც მათ ფეხი მოიკიდეს ოში და კაცი მე უფრო თანთანობით გადმოდიან და ესახლებიან არა მარტო ესე ეგეწოდებული რომელიც იყო სამხრეთ ოსეთში, არამედ საქართველოს სხვადასხვა რაიონში. ასეთი იყო თქვათ ქარიანის რაიონი, გორის რაიონი, ყვარელი და ასე შემდეგ. სტატისტიკური მონაცემებით 1804 წელს ცხინვალში ცხოვრობდა მხოლოდ 12 კომლიოსი.
1900 წელს არც ერთი. ბოლშევიკური პარტიის კავკასიის სამხარეო კომიტეტის ხელმძღვანელი სერგო ორჯონიკიძე და სხვა ქართველი ბოლშევიკები ავტონომიის შექმნის წინააღმდეგ არ წასულან. საკითხის მოგვარება საქართველოს შინაგან საქმეთა კომისარიატს დაევალა. თვითონ რუსი ბოლშევიკების მნიშვნელოვანი ნაწილიც ისევე როგორც ქართველი ბოლშევიკების ალბათ უმეტესობა დიმიტრი შველიძე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. გულწრფელად იყო დაჯერებული და დარწმუნებული, რომ მართლაც ესე იგი საბჭოთა რუსეთში შეიქმნება იდილია ეროვნებათა ურთიერთობაში. ყველა ერი იქნება აბსოლუტურად თანასწორი, ურთიერთთანასწორი. არ იქნება დიდი პატარა ერები და არც ერთი ერი არ დაიჩაგრება. ეს იყო პირველი წლების, თუ შეიძლება ასე ითქვას, ფანატიზმი და იდეალიზმი. მიუხედავად იმისა, რომ ვითარება გაურკვეველი იყო, საქართველოს საბჭოთა ხელისუფლებამ სამხრეთ ოსეთის ავტონომიის შექმნის შესახებ პრინციპული გადაწყვეტილება მაინც მიიღო. სამხრეთ ოსეთის დედაქალაქად ქალაქი ცხინვალი შეირჩა. ცხინვალი ითვლებოდა და ითვლება კიდეც, როგორც გეოგრაფიული მდებარეობით აგრეთვე მის გარშემო შემორტყმული დასახლებული ქართველების სოფლებით, ქართლის შუაგულ კუთხედ. ამისათვის განეურებით დიდ იმედს გამოთქვამთ, რომ მუშურ-გლეხური მთავრობა ანგარიშს გაუწევს ხალხის სამართლიან მოთხოვნილებას და ჩვენსა და ოსებს შორის ეროვნული შუღლის თავიდან ასაცილებლად ცხინვალს დატოვებს საქართველოს მართვა გამგეობაში. ჩვენ დიდი აქტუალებით შევხვდით ოსთა თვითგამორკვევის საკითხს, მაგრამ თვითგამორკვევა მოხდეს თავისსავე ფარგლებში და არა ჩვენს ხარჯზე. წერდნენ ქართული სოფლებიდან ხელისუფლებას. 1922 წელს ჩანს ცხოვრობს 613 ოსი ცხინვალში. რატომ არის ეს? იმიტომ რომ ბუნებრივია იქნება ავტონომიური ერთეული, ესე სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი და აუცილებლად უნდა იყოს იგი დაკომპლექტებული მისი, ასე ვთქვათ, მთავარი ესე ცენტრი ცხინვალი ოლქის ხელმძღვანელობა ოსური ეროვნების წარმომადგენლებით. მუდამჟამს ჰქონდა და გვაქვს ოსებთან ძმური, მეგობრული და ნათესაური ურთიერთობა. ახლაც ვაცხადებთ, რომ მათთან მტრობა ქიშმობას არ გავწევთ. ქართველებმა იცხოვრონ თავიანთ ფარგლებში, ჰქონდეთ განსაზღვრული მიჯნები, ჰყავდეთ თავიანთი მოსამსახურე, მოსამართლე. ოსებმა კიდევ თავიანთ ფარგლებში განაგონ თავისი საქმე, ისე როგორც თვითონ სურთ. სოფლები ხეითი, თამარაშენი, ზემო და ქვემო ნიქოზი, ქურთა. ასეთი იყო ქართული მოსახლეობის აზრი. ის ავტონომიის შექმნას არ ეწინააღმდეგებოდა, თუმცა სამხრეთ ოსეთში ქართული სოფლების შეყვანას აპროტესტებდა. ამის მიუხედავად 1922 წლის 22 აპრილს გამოიცა დეკრეტი, რომლის მიხედვითაც საქართველოში სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი შეიქმნა. ამ დოკუმენტს ორი ქართველი ბოლშევიკი, საქართველოს საბჭოთა ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარე ფილიპე მახარაძე და სახალხო კომისართა საბჭოს თავმჯდომარე სერგო ქავთარაძე აწერენ ხელს. ამის შემდეგ იწყება თანდათანობით იწყება ოსების, ასე ვთქვათ, გამრავლება, მეტი რაოდენობით ჩამოდიან სოფლებიდან მთიდან და სხვა და ქართველები რა თქმა უნდა უფრო ნელა იმატებს. ისე რომ უკვე 1999 წელს ოსებთან და მოსახლეობის აღწერა უკვე ცხინვალში ცხოვრობს 42000 კაცი, აქედან 7000-ია მხოლოდ ქართველი და 22000 გახლავთ ოსი. საგულისხმოა, რომ სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის შექმნიდან მხოლოდ 2 წლის შემდეგ შეიქმნა ჩრდილოეთ ოსეთის ავტონომია, ოღონდ რუსეთის შემადგენლობაში. თუმცა სამხრეთ ოსეთის საკითხი გამოცემული დეკრეტით არ დასრულებულა. ახლა ორი ოსეთის გაერთიანება დადგა დღის წესრიგში. 1925 წლის 27-31 მარტს სამხრეთ ოსეთის მუშათა და გლეხთა დეპუტატების საბჭოების ყრილობა გაიმართა, რომელმაც განიხილა ორი ოსეთის გაერთიანების საკითხი და დაადგინა.